Giuseppe Verdi's Don Carlos series premiere sa opera teatri vemza debit quella ma ora velim smeneli uprostora da rasa quella le scemo come debiti gruppi amo opera di storia che sa cartolosi a sormuzda atitlis sin daidga tbilisis teatrshi Don Carlosi da unda aginishnos rom 1869 წლის 24 იანვარს კარვასლის თეატრზე სცენაზე იყურებლა მაყურებელმა ეს წარმოდგენა ორი წლის შემდეგ პარიზული მსოფლიო პრემიერიდან 1867 წელს შედგა პარიზში ეს პრემიერა და რაც უნდა აღნიშნოთ აუცილებლად ქართული თეატრი საოპერო თეატრი იმ დროიდან მოყოლებული ყოველთვის იყო მსოფლიო საოპერო ტენდენციების კვალდაკვალ მიყოლი მე ცოტა წვეტა ქონდა ხანდახან ახლო წარსულში მაგრამ ეხლა ეს წვეტა ისევ გავა დღეს ნამდვილად ვამაყობთ რომ ჩვენი მომღერლები არიან თითქმის ყველა პრესტიჟულ და სცენაზე ნამდვილად ვიდრე სტუმრებთან გადავალ სასაუბროთ მე მაინც ვიტყვი თბილისის ოპერის და ბალეტის თეატრის სცენაზე დონ კარლოსი 2004 წელს შესრულდა და 15 წლიანი პაუზის შემდეგ უკვე ვერდის დონ კარლოსი კვლავ უბრუნდება თბილისის ოპერის და ბალეტის თეატრს ამჯერად პარმის თეატრი რეჯოს 2018 წლის დადგმით სპექტაკლში მონაწილეობენ გიორგი ანდღულაძე თამარ ივერი ჯუზეპე ჯიპალი იმედია სწორად წარმოთქვამათ სახელებს ვიტორიო ვიტელი სანია ანასტასია და ძალიან ბევრი სხვა ვარსკვლავი ასე ვთქვათ ამ სფეროში ჩვენ უკვე შემოგვიერთდნენ დღევანდელი ჩვენი სტუმრები თამარ ივერი და გიორგი ანდღულაძე მოგესალმები დიდი მადლობა რომ ჩვენი სტუმრები ხართ აბა როგორ განწყობაზე ხართ როგორ მიდის სამზადისი ამ 15 წლიანი პაუზის შემდეგ როგორი იყო შეჭიდება ამ ოპერასთან პირველესად პარმის სპექტაკლია და გიორგი და კი ბატონო გიორგი მადლობა მოწვევისათვის როგორც აღნიშნეთ ეს არის პარმის თეატრ რეჯოს დადგმა 2018 წლის დადგმა რომელიც დაიდგა ვერდის ფესტივალზე ამ დადგმამ და ამ წლის ფესტივალმა მიიღო ლონდონში ოპერის ოსკარზე ოსკარის წოდება ასე რომ ეს არის ძალიან ასე ვთქვათ წარმატებული და პრესტიჟული დადგმა ჩვენთვის ძალიან დიდი პატივი და ძალიან სასიხარულო ამბავია რომ ეს დადგმა ჩამოვიდა საქართველოში იქნება ჩვენი თეატრის რეპერტუარში და პირველად 15 თებერვალს იქნება პრემიერა სადაც ესეთი პრესტიჟული და არაჩვეულებრივი შემადგენლობა ემოცია ძალიან დიდია და ნუ რა ვიცი იმედია სამზადისის დიდია თამართ მაგას გეტყვით ხო კი ძალიან მიხარია, რადგან პარმაში უკვე მაქვს ნამღერი და ვიცი რა გემოვნება აქვს პუბლიკას. ვიცი რომ გიორგიც იქ აქტიურად თანამშრომლობს და ვიცი რომ იქიდან ცუდი სპექტაკლი ნამდვილად არ ჩამოვიდო და ამაში დარწმუნებული ვარ. და ეს არის ჩემთვის როლი, რითიც გავედი მე თავიდან ევროპაში. მიუხედავად იმისა რომ დიდი კონკურსი გაიარა რაღაცა სამნეკალი. კი, ძალიან ბევრი ელისაბედა იყო კონკურსზე, ყველა მღეროდა არია და მათ შორის მეც და ყველას აჩერებდნენ და ეუბნეოდნენ გმადლობთ, გმადლობთ, გმადლობთ და აი როდესაც მე ვიმღერე და არ გამაჩერეს, საოცარი შეგრძნება იყო. მიხვდით რომ კარგად მიდიოდა. რომ მითხეს დაისვენეთ 1-5 წუთა თუ შეგიძლიათ კიდევ ერთხელ იმღერეთო, აი იქ უკვე მივხვდი რომ რაღაც მოწონებას ჰქონდა ადგილი და სამ დღეში მახსოვს კონტრაქტი გამომიგზავნეს, ეს იყო ჩემი სულ პირველი გასვლა ევროპაში, ბონის საოპერო თეატრში და ამ როლმა ძალიან დიდი წარმატებები მომიტანა შემდგომ კოვენტ დენში, ბერლინში, ვენაში, პარიზში და სხვა ქალაქებში და მიხარია რომ აი ახლა თბილისში ჩამოვედი და აი ესეთ შესანიშნავ შემადგენლობასთან. ასევე მიხარია რომ პირველად ვღერი ვარ გიორგი ანდღულაძესთან ერთად, რომელიც ასევე მის ასეთ დიდ როლს პირველად ვღერის თბილისში. ფილიპი ეს არის საოცნებო როლი ყველა ბანისთვის და ძალიან მიხარია ესეთ. ისე დებიუტი გვაქვს თბილისში ორივე სამ როლით და შესანიშნავი შემადგენლობა ესევე ვიტორიო ვიტელის უკვე იცნობს ქართველი პუბლიკა და შემდგომი მონაწილეებიც უმაღლესი დონის და შემდგომ მონაწილეებზე მე ვისაუბრებ აუცილებლად ყველა მოვა დარწმუნებულია თუმცა გიორგის მინდა ვკითხო მე როგორც ვიცი დონ კარლოსი ეს არის ერთ-ერთი ძალიან რთული ბანისთვის იმიტომ რომ ასეთი პარტია თან დუეტში სხვა ოპერაში არ მოიძებნება მზად ხართ რომ მეორე ბანთან ერთად 12 წუთის განმავლობაში იმღეროთ ძალიან რთულია მაგრამ გააჩნიათ იმღერის ნუ ეს პარტია ეს როლი რა თქმა უნდა ყველა ბანისთვის საოცნებო პარტიაა საოცნებო როლია მე დღესდღეობით ასე ვთქვათ ვითვლები როგორც ახალგაზრდა ბანი იმიტომ რომ 34 წლის და 34 წლის ბანი თამარი დამეთანხმება
მე ვარ ძალიან ახალგაზრდა აღნიშნე ამის ნათაც რო თეატრში რო თეატრში ცდილობენ გრიმის კეთების პროცესში რომ რა თქმა უნდა დამაბერონ კარგად მაბერებენ მაგრამ ბოლოს აი ვერონაში ესავი მღერე იქ მეუნებოდა ვინც გრიმს მეკეთებდა რა თვალებიო მაინც გიჟუჟუნებდა და ისეთი ბევერი ვერ გაგერებთ ისე და ეს როლი მაქ უკვე შესრულებული არა ერთხელ ბოლოს ვიმღერე თელავივის თეატრში ნაციონალურ თეატრში ჩვენ ლეგენდარულ მაესტრო დანიელ ლორენთან ერთად და რა თქმა უნდა ნუ მინდოდა ამეღნიშნა რომ აი პარმის თეატრთან დაკავშირებით თამარმა ისაუბრა ჩვენი ასე ვთქვათ რაღაც წარმატება კარიერული სვლა უკავშირდება ამ თეატრს იმიტომ რომ მეც მაგ თეატრში მოვხდი პირველად რო ვიყავი 24 წლის სადაც სტარდებოდა რეგიონალური კონკურსი კონსერვატორიის სტუდენტებისთვის მე ვიყავი მაშინ იტალიაში კონსერვატორიის სტუდენტი და 503-მდე მონაწილე იყო ამიყვანეს ერთადერთი ბანი მომცეს როლი ტრუბადურში პირველად ვერდის ფესტივალზე ეს იყო 2009 წელი თუ არ ვცდები და მას მე უნდა აღნიშნო რომ პარმაში სიმღერის ეშინია ყველა საოპერო მომღერალს იმიტომ რომ იქ არიან უშუალოდ მსოფლიოში ნომერ პირველი ვერდის გურმანები პუბლიკა იმიტომ რომ ვერდი ხო იქიდან არის რეგიონიდან ყოფილა შემთხვევა რომ სოფლიო საოპერო სცენის ვარსკვლავებისთვის უსტვენიათ და რაღაც საშინელი კრიტიკები მიუღიათ პარმაში ესე რომ პარმაში სიმღერა ესე ადვილი არის პარმაში ნახე რა მომწონს აი პარმაში ნახე რა მომწონს როლას პარმაში ყოფილა ხო სხვათაშორის ეხა მე სიამაყით მინდა აღვნიშნო საუბრობთ ესეთ წარმატებულ და მნიშვნელოვან დადგმაზე რომელიც კიდე ერთი ახალი სპექტაკლი იქნება სარეპერტუარო თეატრში საოპერო თეატრს გულისხმობდა უნდა აღვნიშნოთ აუცილებლად ბადრი მაისურაძე რომელიც ძალიან მნიშვნელოვნად განკარგავს და განსაზღვრავს თანამედროვეობას საოპერო ხელოვნებისას და აი 2018 წელს დადგმული სპექტაკლის გადმოტანა უკვე 2019 წელს მოხდა და აი კვალდაკვალ რო იყო ქართული საოპერო თეატრი მე ხა საინტერესო ისტორია გამახსენდა უნდა გითხრათ ლიბრეტო შილერის მიხედვით არის აქაც გაკეთებული ასევე შილერზე ჩვენ ოდნა მოგვიანებით ვერაგობაზე და სიყვარულზე ვილაპარაკებთ იმიტომ რომ დრეზდენში ძალიან საინტერესო წარმატება ჰქონდა დათა თავაძეს ამის შესახებ ოდნა მოგვიანებით მოგიყვებით და ერთი ისტორია რომელიც სხვათაშორის ახალგაზრდა სიმპათიურ ქართულ შემსრულებელს ეხება ლადო მესხიშვილს და აი ნახოთ ეხა თქვენ დაბერებულს მაგრამ მაინც ახალგაზრდა მას როგორ მიიღებენ მოიცათ შილერის ინტერანოს ყაჩაღები დაიდგა ჩვენ საოპერო თეატრში არა ახმეტელისეული როცა ხორავავასაზე თამაშობდნენ პირველი დადგმა ლადო მესხიშვილი თამაშობდა მთავარ როლს და ესეთი მიზანსცენა იყო რომ თავს ყოფდა ყულში და ეკიდებოდა შუქი ქრებოდა და მაყურებელს შემოდა განცდა რომ მოკდა სახიობი და ერთ უბედურ დღესაც შუქი ჩაქრა თავი გაყო ლადო მესხიშვილმა და შუქი აინთო და თოკი გაწყვეტილი არ იყო და ეკიდა ლადო მესხიშვილი და ხროტინებდა და უცბად ჩამოხსნეს გადარჩა მაგრამ ხმა ჩაუწყდა და იმდენად გიждდებოდა პუბლიკა და ისე მოწოდანთ განსაკუთრებით ქალებს ლადო მესხიშვილი რაღაცა რომეო იყო იმ პერიოდში თბილისისა ქალბატონებმა აი ესეთ დიდი შლიაპები მოიხსნესო და რაც ქონდათო ფასიანი ქაღალდები ობლიგაციები ჩაყარეს ყველამ და აი ესე ჩაყარა გადააწოდა ჩააგდო გადააწოდა და ქალებმა შეუკრიბეს თანხა და გაუგზავნეს იტალიაში ჩვენი ლადო მესხიშვილის სამკურნალო სამწუხაროდ ხმა ვერ აღუდგა მაგრამ იტალიაში კარგად იმოგზაურა ჩამოგისურვებთ არა ასეთი ექსცესების გარეშე ჩაიარეს რა თქმა უნდა ჩამოვიდა ლადო მესხიშვილი გააგრძელა სამსახიობო კარიერა თამარ მაგრამ ლაპარაკობდა წამღერებით, იმიტომ რომ სხვანაირად უკვე აღარ შეძლოს დრამატულ წესს. აი ეს ტენდენცია მე ვერიკო ვასაძე ყველა რო წამღერებით ლაპარაკობდა, ამბობდნენ რომ სწორედ აი მესხიშვილის გავლენა იყო, იმდენად მოდური იყო რომ ხმაც დანერგავ და მე ვისურვებდი რომ არა ჩამოწყდა და მომღერლისთვისაც ძალიან საშიშია ყოველგვარი ჩარევები. გვარსარდავა სახელებ ერთ ცნობილი სოპრანოა უცხოელი, რომელმაც რაღაც კუჭის პრობლემების გამო ზონდს რო ეძახიან გადაწყვეტა და ამოღების დროს სახლოსიმი დაუზიანდა და მან მსოფლიო კარიერა შეწყვიტა სამწუხაროდ 5 წელი იმკურნალა და ვერ აღიდგინა. თქვენ და დაასრულეთ თქვენი სახლოსიმები და იოგები მე ის დროა. კი ბატონო, მაგრამ თუურად საკმაოდ უნდა იხადო ამისთვის. უცხოეთში არის მაგის ისინი რა ქვია ორგანიზაცია. კი, მაგრამ თუ არ ვწდები, რა ვიცი, 500 და 1000 ევროს უნდა იხადო თუურად და საკმაოდ ბევრი რო აი თქვათ რაღაც პრობლემა რო ქონდა. ეს კარიერაში
მაგრამ რა ვიცი იმედი მაქვს რომ დაიგეს პრობლემები კარიერაში. ძალიან მნიშვნელოვანია და ჩვენ სულ ვამაყობთ ხოლმე რომ თქვენ ჩვენი სახელოვანი მომღერლები მიდიხართ ევროპის თუ ამერიკის თუ სხვა პრესტიჟულ თეატრში და იქ მღერებთ. ასე ძალიან კარგია გამოცდილების მიზნით, თორემ ჩამოდიან და ჩვენთვისაც სვენელისთვისაც უცხოური შემსრულებლები და არაერთ სახელოვანი მომღერალი ჩამოვიდა ახლა რომელიც გამოვა დონ კარლოსის წარმოდგენაზე. ხო ჩამოსვლის მიზეზი ხშირად მაგალითად ერთ-ერთ წინა პრემიერაზე იყო ისო იმდენად რთული იყო ტექსტი, რომ ძნელი იყო თუ შენთვის ორგანული არ იქნებოდა და მშობლიური ენა რომ ეს ქართველ მომღერალს გაემეორებინა. აქ რა იყო? ხმები თუ უბრალოდ სახელოვანი არტისტები რომელიც უნდა გამოსულიყვნენ და დაემშენებინა ჩვენი წარმატება. ესეც ის სათაურია ის ოპერაა რომელიც როგორც ახსენე დიდი ხანია საქართველოში არ დადგმულა და რეპერტუარში არ ქონდა აქედან გამომდინარე მე როგორც მგონია მე აქ არ ვცხოვრობ და ეხა ესე კონკრეტულად ვერ გეტყვით ალბათ ვინც შეძლო რომ მოემზადებინა მოემზადნენ და არაჩვეულებრივი შემადგენლობაა თბილისის ოპერის სოლისტები სტაბილური სოლისტები შემდეგ ხუთ სპექტაკლებს ღერიან და ძალიან კარგი მომღერლები არიან და რა თქმა უნდა ალბათ შეიქმნა გარკვეული პირობები რომლის გამოც მიზანშეწონილი იყო ჩამოსულიყვნენ უცხოელი კოლეგები რომლებმაც ძალიან წარმატებით იმღერეს ეს სპექტაკლი არაერთხელ და არიან სხვათაშორის მნიშვნელოვანი სახელები თქვენ უკვე ახსენეთ იქნება კიდე დომენიკო მენინი არის ჩამოსული უდიდესი ახალგაზრდა დირიჟორი რომელიც არის 36-37 წლის და ნუ ამბობენ არა თელ მსოფლიოში არის როგორც მომავალი რიგარდო მუტი ძალიან სხვათაშორის გიორგი გაგნიძემაც მითხრა გენიალურად აი შედევრის დონეზე მიდირიჟორა ტრავიატაო მაგბი დირიჟორმაო ანებზე უფრო დიდი კარიერა ხო აქვს უფრო ბიეგარია პენსია არა მე გონი ბანები უფრო ხანგრძლივი კარიერით გახოჩი მოკლედ წარმატებები მინდა გისურვოს უბრალოდ ეს არის ოდესაც ხარ ახალგაზრდა სიმპათიური და სულ გიწევს რომ ყოველას უნდა მომღერალს სცენაზე ლამაზად გამოიყურებოდეს აბაწარბი როგორ მაქვს აბათვალი ამ დროს სულ იძულებული ხარ მოხუცების როლები ითამაშოს ცოტა არ იყოს ძალიან რთულია ახალგაზრდა ხან ახან პროფესია მოითხოვს ამ დაგვარ მსხვერპლს მაგრამ იმედი მაქვს რომ გვექნება შესანიშნავი სპექტაკლი დონ კარლოსი ადრეს ბატონ ჯანსუღის დროს ეს იყო გენიალური გადგმა ბატონი ბატა ბურჭულაძის და მაია თომაძე ცხონებული ალექსანდრე ხომერიკი თემურ გუგუშვილი აი იყო ეს დონ კარლოსის ტრადიცია ჩემი ბავშვობიდან და ჩვენ რაღაცნაირად ეს არ უნდა წავშალოთ და უფრო უკეთესიც უნდა წავსროთ ამას ვიდრე რომ ახსენეთ ცოტათი წინ ბატონი ბადრი მაისურაძე და მადლობა მინდა გადაუხადოთ ჩვენ აი ამ სიამოვნებისთვის აი ამ ხელა პროექტის რეალიზებისთვის და ეს იქნება უდიდესი საჩუქარი ქართული მსმენელისთვის რეპერტუარში როგორ ექნება ჩვენ თეატრს რო ექნება ესეთი და დიდი მადლობა ბადრის საშუალებით ჩვენი თეატრი ნელ-ნელა საერთაშორისო თეატრად გადადის დიდი მადლობა თქვენ გისურვებთ წარმატებებს